მოგესალმებით ეთერშიას დასუტივი საინფორმაციო გამოშვება დღის მთავარ სიახლეებს აბა სიჭინავა გაგაცნობთ. საქართველოს პრემიერ-მინისტრი გიორგი გახარია ჯანდაცვის სფეროს ექსპერტებს შეხვდა. ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ეკონომიური გავლენა, იმპაქტი იყოს მინიმალური საზოგადოებაზე და ქვეყანაზე ზოგადად და ეპიდემიასაც ასე ვთქვათ აი ამ დონეზე ვერ დავტოვებთ. ბუნებრივია ჩვენ მასზე უნდა ვიმოქმედოთ. რა თქმა უნდა, იყო ბევრი ვარიანტის განხილვა, ბევრი მსჯელობა, რომ დეკემბერი, იანვარი იქნება ეს გადამწყვეტი თვეები, რომელსაც ჩვენ რეალურად უნდა შევძლოთ ეპიდემიის კონტროლზე აყვანა. ლაპარაკი არ არის, ეპიდემია დასრულდება ამ რამოდენიმე კვირაში და თვეში, მაგრამ საუბარია, რომ ჩვენი ჯანდაცვის სისტემის ის კრიტიკული შეუსაბამობა, რაც რეალურად გვაქვს და გვემუქრება პაციენტების რაოდენობასა და ამ შესაძლებლობებს შორის, ეს ყველაფერი ასე ვთქვათ უნდა დაბალანსდეს. ეს ვარიანტები ბევრია, იხილება უფლებამოსილი რასაკვირველია საკოორდინაციო საბჭო და ეს ალბათ რამოდენიმე დღეში იქნება გაცხადებული. რეალობა არის ის, რომ სიტუაცია არის ძალიან მძიმე. ძალიან მძიმე მიეკანებით მწვავე პიკისაკენ და ამ პიკს ჯანდაცვის სისტემა სექტორი ვერ გაუძლებს. კიდევ მეორებ, ეს არ უნდა მიიღოს ვინმე, მენდამაც საქართველოში ხდება რაღაც გარკვეული, იმიტომ რომ მარტო ჩვენ ვართ გამორჩეულები, ხო? არა, ეს ნებისმიერი ქვეყნის ჯანდაცვის სექტორის პრობლემა და რა თქმა უნდა განვითარებადი ქვეყნების და ჩვენი სიტუაციაში ყოფი ქვეყნის ჯანდაცვის სექტორის უფრო დიდი პრობლემაა. ამიტომ ამ ეტაპზე ჩვენ სხვა გამოსავალი არ გაგვაჩნია, გარდა იმისა, რომ მივცეთ მცირეოდენი ჟანგბადი, ასე ვთქვათ, ჩვენს ჯანდაცვის სისტემას ამოვასუნთქოთ. რომ მოახდინოთ ძალიან კუკეთრად მიმავალი პიკის გაბრწყელება გარკვეულ. ამიტომ მიმაჩნია, რომ ამ ეტაპზე ჩვენ სხვა გამოსავალი არ გვაქვს, თუ არა ის, რომ ყველამ ერთად შეგნებულად მივიღოთ და შევეცნოთ მაქსიმალურად, შევზღუდოთ ის, რის შეზღუდვა შეიძლება ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებაში, რა თქმა უნდა. ყველანაირ ხარს უჭერი იგივე ბიზნესად ძალიან კარგად მესმის, რომ ეს ძალიან დიდი გარტყმა იქნება მათთვისაც, მაგრამ ჯერჯერობით სხვა არანაირი იარაღი არ გვაქვს ჩვენ არსენალში, როგორც მე მომახერხოთ სიტუაციის კონტროლი გარდა იმისა, რომ მიმართოთ ისევ ნაცად მარტივ მეთოდს, რომ ამ შემთხვევაში რაღაცნაირად ამოსულფის საშუალება მიწაჭადოს სექტორს. აუცილებელი არის ნამდვილად იმ შეზღუდვების გამკაცრება და გაზდა, უფრო სწორად რომელიც ამ მომენტში არის საქართველოში და ამას ვიტყვი იმას, რომ ეს არამატო საქართველოში ხდება, ეს ხდება მსოფლიოს ძალიან ბევრ ქვეყანაში და მოდის შობა ახალი წლები. და ყველა მეცნიერ სამ ესეთი პერიოდი, როდესაც ადამიანების მობილურობა ძალიან იზრდება და ყველა ქვეყანა მოუწოდებს თავის მცხოვრებლებს, რომ მაინც მაქსიმალურად თავი შეიკავონ ამ დღესასწაულების ფართო აღნიშვნა. ნაბიჯები უნდა გადაედგეს სწორედ იმ მიმართულებით, რომ რა შეიძლება ნაკლები საშუალება იყოს ამ ვირუსის გავრცელებისა. ნაკლები საშუალება კი ნიშნავს, რომ პირველი ადამიანების თავშეყრა არ მოხდეს დახურულ სივრცეში, თქვათ. და თქვათ ადამიანებს ეკეთოთ პირბადე, რომ ამის საშუალებით დავიწოთ. ამიტომ ვფიქრობ, ის ნაბიჯები, რომლებსაც არის საუბარი, რომელიც იგულისხმება სწორედ ამ შეზღუდვებს, რაც შეამცირებს ადამიანებს შორის კონტაქტს, შეამცირებს მასობრივ თავშეყრებს, არის ძალიან მნიშვნელოვანი. მომდევნო დღეების განმავლობაში ჩვენ გვექნება ზუსტი ციფრი, თუ რამდენი იქნება 2021 წლის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტი. ამის შესახებ თბილისის მერმა კახა კალაძემ დედაქალაქის მთავრობის დღევანდელ სხდომაზე განაცხადა. კალაძემ აღნიშნა, რომ მისი მეთაურობით ყველაფერი კეთდება, რომ ახალი ბიუჯეტი განსხვავებული იყოს და თბილისში უფრო მეტი პროექტის განხორციელება შეძლონ. ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ ბიუჯეტი იყოს განსხვავებული, ვიდრე საკრებულოში წარდგენილია პირველადი ბიუჯეტი და დარწმუნებული ვარ, ეს ასეც იქნება. მომდევნო დღეების განმავლობაში ჩვენ გვექნება ზუსტი ციფრი, თუ რამდენი იქნება 2021 წლის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტი, განაცხადა კალაძემ. რაც ახლა ხდება, თუ ამ ფორმით გაგზავნა მივიღებთ მშიერ გუნდს და ეს იქნება გარდაუვალი რეალობა. რიგითი ადამიანები, ისინი ვინც დღეს სახელმწიფო სექტორის გარეთ მუშაობენ, უბრალოდ ღმერთის ანაბარა არიან მიტოვებულები. ამის შესახებ ტრიბუნას ლიდერმა დავით ჭიჭინაძემ განაცხადა, რითაც ქვეყანაში კორონავირუსის გამო შექმნილი ვითარება შეაფასა. დავით ჭიჭინაძეს თქმით, ადამიანებს მუშაობის საშუალება აღარ აქვთ, შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე არ ხდება საბანკო გადასახადების ვალდებულებების არა თუ გაჩერება, არამედ გადავადება.
ამერიკას საქართველოს მთავარი სტრატეგიული პარტნიორია მაიკ პომპეის ვიზიტმა კიდევ უფრო განამტკიცა ჩვენს ქვეყნებს შორის სტრატეგიული თანამშრომლობა. ამის შესახებ საქართველოს განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის მინისტრმა მიხეილ ჩხენკელმა სან-დიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტის მრჩეველთა საბჭოს ონლაინ შეხვედრაზე სიტყვით გამოსვლისას განაცხადა. მინისტრმა საერთაშორისო პარტნიორებთან ნაყოფიერი თანამშრომლობის მნიშვნელობაზე ისაუბრა და მადლობა გადაუხადა სან-დიეგოს უნივერსიტეტის პრეზიდენტს და ათასწლეულის გამოწვევის კორპორაციის ვიცე-პრეზიდენტის მოადგილეს საქართველოში უმაღლესი განათლების ხარისხის გაუმჯობესებაში შეტანილი წვლილისთვის. მოქალაქეების სოციალური დახმარებისა და კერძო სექტორის მხარდასაჭერი დამატებითი ღონისძიებების პრემიერ-მინისტრმა ეკონომიკურ გუნდთან მორიგის სამუშაო შეხვედრა გამართა. საქართველოს მთავრობა COVID-19-ის გლობალური პანდემიის მეორე ტალღისა და ეკონომიკური კრიზისის პირობებში მოქალაქეების სოციალური დახმარებისა და კერძო სექტორის მხარდასაჭერის ღონისძიებების პაკეტზე ინტენსიურ რეჟიმში მუშაობას განაგრძობს. აღნიშნულ საკითხებს დღეს პრემიერ-მინისტრმა გიორგი გახარია მთავრობის ეკონომიკურ გუნდთან და ჯანდაცვის მინისტრთან მორიგის სამუშაო შეხვედრა გამართა. ყურადღება გამახვილდა დახმარების მიზნობრიობის აუცილებლობაზე და ამ თვალსაზრისით აღნიშნა, რომ ბოლო დღეების განმავლობაში მთავრობის ეკონომიკური გუნდი აქტიურ შეხვედრებს უმართავს კერძო სექტორის წარმომადგენლებთან, რათა სწორედ მათთან მჭიდრო კომუნიკაციით დაიგეგმოს ის მხარდასაჭერი ღონისძიებები, რომლის შესახებაც უახლოეს დღეებში გახდება ცნობილი. აგრეთვე აღნიშნა, რომ მთავრობის მნიშვნელოვანი ამოცანა ის ერთილოვანი შეზღუდვები, რომლებიც უახლოეს პერიოდში გამკაცდება და გაფართოვდება მაქსიმალურად იყოს დაბალანსებული მათი ინტერესების გათვალისწინებით. დედაქალაქის მერმა კახა კალაძე მუნიციპალური ინსპექციის ხელმძღვანელს ლევან ჯღარკავას თბილისში მუნიციპალური და სახელმწიფო მიწების თვითნებურად მიტაცების საკითხის მოწესრიგება და პრობლემების აღმოფხვის მიზნით ამ მიწებზე არსებული შენობა ნაგებობების დემონტაჟი დაავალა. ამის შესახებ მან დედაქალაქის მთავრობის სხდომაზე განაცხადა. სოფო კილოძე გაეროს ბავშვის უფლებათა კომიტეტის წევრად აირჩიეს. ამის შესახებ ინტერპრესნიუმ საქართველოს პარლამენტიდან აცნობეს. მათივე ცნობით ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც საქართველოს კანდიდატი ბავშვის უფლებათა კომიტეტის წევრი გახდა. არჩევნებში საქართველოს კანდიდატმა 125 ხმა მიიღო. კომიტეტის წევრთა არჩევნები გაიმართა 24 ნოემბერს ნიუ-იორკში კონვენციის წევრი სახელმწიფოების შეხვედრის ფარგლებში. სოფო კილოძე კომიტეტში უფლებამოსილების 4 წლის ვადით 2021-2024 პერიოდში შეასრულებს. ბავშვის უფლებათა კომიტეტი წარმოადგენს 18 დამოუკიდებელი ექსპერტისგან შემდგარ ორგანოს, რომელიც მონიტორინგს უწევს წევრი სახელმწიფოების მიერ გაეროს ბავშვის უფლებათა კონვენციისა და მისი დამატებითი ოქმების იმპლემენტაციის ეროვნულ დონეზე, ნათქვამია ინფორმაციაში. დღეის მდგომარეობით ბოლო 24 საათის განმავლობაში გამოვლენილია ვირუსით ინფიცირების 3071 ახალი დადასტურებული შემთხვევა. ამის შესახებ უწყებათა შორის საკოორდინაციო საბჭოსთან არსებული საოპერაციო შტაბის უფროსის მოადგილემ ბერდია სიჭინავა მთავრობის ადმინისტრაციაში გამართულ ბრიფინგზე განაცხადა. მან კორონავირუსთან დაკავშირებით არსებული უახლესი სტატისტიკური მონაცემებზე ისაუბრა. დღეის მდგომარეობით ბოლო 24 საათის განმავლობაში გამოვლენილია ვირუსით ინფიცირების 3071 ახალი დადასტურებული შემთხვევა. ქვეყანაში COVID-19 პანდემიის გავრცელებიდან დღემდე გამოვლენილი დადასტურებული შემთხვევების საერთო რაოდენობა შეადგენს 114899-ს. დღევანდელი მონაცემებით გამოჯამრთელებულ ადამიანთა რაოდენობა აჭარბებს ინფიცირებული პირების რიცხვს. ბოლო 24 საათში გამოჯამრთელდა 3376 პირი, ხოლო ჯამში გამოჯამრთელებულთა რაოდენობა გაიზარდა 95591-მდე. სამწუხაროდ უკანასკნელი 24 საათის განმავლობაში გვაქვს კორონავირუსით გარდაცვალების 34 ახალი შემთხვევა. 2020 წლის 26 თებერვლიდან დღემდე სულ გვაქვს 1095 გარდაცვალების შემთხვევა. დღეს გამოვლენილი ინფიცირების 3072 ახალი შემთხვევიდან დედაქალაქისა და რეგიონების მიხედვით მაჩვენებლები გამოიყურება შემდეგი სახით: თბილისში გამოვლენილია 1314 შემთხვევა, აჭარაში 523, იმერეთში 264, ქვემო ქართლი 104, შიდა ქართლი 54, გურია 106, სამეგრელო, ზემო სვანეთი 232, კახეთი 214, მცხეთა-მთიანეთი 165, სამცხე-ჯავახეთი 84, რაჭა-ლეჩხუმი და ქვემო სვანეთი 21. ახლა კი გაგაცნობთ უცხოეთის სიახლეებს. სამხრეთში ბოლო დღეღამის განმავლობაში კორონავირუსის 1573 ახალი შემთხვევა გამოვლინდა და ინფიცირებულთა საერთო რაოდენობა 129095-მდე გაიზარდა. ინფორმაცია სამხრეთის ჯანდაცვის სამინისტროს დაავადებათა კონტროლისა და პრევენციის ცენტრი აუცილებს. ამასთან, ბოლო 24 საათის განმავლობაში ქვეყანაში COVID-19 კიდევ 38 ადამიანის სიცოცხლე იმსხვერპლა და დაღუპულთა რიცხვმა 2040-ს მიაღწია.
ამერიკაში კორონავირუსის 157,531 ახალი შემთხვევა გამოვიდა და დაინფიცირებულთა რაოდენობა 12,333,452-მდე გაიზარდა. შესაბამის მონაცემებს ამერიკის დაავადების კონტროლისა და პრევენციის ცენტრი ავსებს. ამავე მონაცემების თანახმად ქვეყანაში ვირუსი კიდევ 1,058 ადამიანის სიცოცხლეს უყვება და დაღუპულთა რიცხვმა 257,016-ს მიაღწია. ცნობისთვის, როგორც COVID ინფიცირებულების, ასევე ვირუსის დაღუპულთა რაოდენობით ამერიკა პირველ ადგილზეა მსოფლიოში. დონალდ ტრამპი ეროვნული უსაფრთხოების საკითხებში მის ყოფილ მრჩევლის მაიკ ფლინის შეწყალებას გეგმავს. ამის შესახებ ინფორმაციას როიტერსის სანდო წყაროზე დაყრდნობით ავრცელებს. სააგენტო წერს, რომ თუ ტრამპი ფლინს შეიწყალებს, ეს იქნება ყველაზე გახმაურებული შეწყალება, რაც კი დონალდ ტრამპს გაპრეზიდენტების დროიდან განუხორციელებია. ფლინი ერთ-ერთი პირველი იყო ვისინააღმდეგაც ტრამპის 2016 წლის საარჩევნო კამპანიის გუნსა და რუსეთ შორის შესაძლო გარიგების თაობაზე ამერიკაში გამოძიება ჩატარდა. 2017 წელს ამერიკაში რუსეთის ყოფილ ელჩთან ურთიერთობის თაობაზე FBI-ის მსარი ინფორმაციის მიწოდების გამო დამნაშავესნეს, ფილმმა დანაშაული აღიარა. საფრანგეთის ქალაქ ლიონში უსაფრთხოების შესახებ ახალი კანონ პროექტის მოწინააღმდეგეებსა და სამართალდამცავებს შორის დაპირისპირება მოხდა. სამართალდამცავებმა აქტივისტების წინააღმდეგ ცემსადენი გაზი გამოიყენეს. მედიის ინფორმაციით, ახალი კანონ პროექტი პოლიციების უფლებამოსილებას აფართოვებს და ბეჭდური და სამაუწყებლო მედიაში სამართალდამცავების შესახებ მაიდენტიფიცირებელი გამოსახულების გამოქვეყნებას გზავს. კანონის დამღები პირებს ერთწლამდე თავისუფლების აღკვეთა ემუქრება და ჯარიმის სახით 55,000 ევროს გადახდა მოუწევთ. კანონ პროექტის წინააღმდეგ კი ცხადებენ, რომ ინიციატივა ქვეყანაში მედიის თავისუფლებას საფრთხეს შეუქმნის. მთიანი ყარაბაღის ქალბაჯარის რაიონში აზერბაიჯანის არმიის დანაყოფები შევიდნენ. ამის შესახებ ინფორმაციას ადგილობრივი მედია ავრცელებს. ქალბაჯარის რაიონი სომხეთის შეიარაღებული ძალების ბოლო ქვედანაყოფმა გუშინ დატოვა. აზერბაიჯანის, სომხეთისა და რუსეთის მიერ ხელმოწერილი სამხრივი შეთანხმების თანახმად რაიონი დღეიდან აზერბაიჯანის იურისდიქციაში გადავიდა. აზერბაიჯანის არმია ქალბაჯარში 15 ნოემბერს უნდა შესულიყო, მაგრამ სომხეთის თხოვნით ვადამ 10 დღით გადაიწია. სოფლიოში კორონავირუსით დაინფიცირებულთა საერთო რაოდენობამ 60 მილიონს გადააჭარბა. შესაბამისი მონაცემები ვებგვერდ World Matters-ია განთავსებული. ბოლო მონაცემების თანახმად სოფლიოში საერთო ჯამში კორონავირუსის 60,202,811 შემთხვევაა დადასტურებული. აქედან გამოჯამრთელდა 41,551,150 და დაიღუპა 1,914,680 ადამიანი. ამჟამად აქტიური შემთხვევების რიცხვი 17,1 მილიონს აჭარბებს. სოფლიოში COVID-19-ით ყველაზე მეტი ინფიცირებული და გარდასვლილი ყავთ ამერიკას, ინდოეთს, ბრაზილიას, საფრანგეთსა და რუსეთს. ეს იყო ჩემ ხელთ არსებული ბოლო ინფორმაცია, მე დროებით გემშვიდობებით ნახვამდის.